მოგესალმებით, ჩემო ოქროებო, სათვალით ხო იცით რატომაც ვარ, იმიტომ რომ აი ხა დედოლაითი მირთავს იმენა თვალის გუგებში. ამიტომაც მაპატიეთ რომ აი ესე რეიჩალზივით ვიქნები ანალიზში. დავიწყოთ ანალიზი, თქვენ რაღაცა ძალიან მოგეწონათ ეს ამბავი და გადავწყვიტე კიდე ერთი შემდეგი ტოპი გამეკეთებინა. და შემდეგი ტოპი გახლავთ ტოპ 10 თამაში. მე ხა ვეცდები გავაანალიზო ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული ყველა თამაში რაც კი მიყვარს. შეგახსენებთ, ეს არის ჩემი საყვარელი ტოპი. რაღაც ეს მეტყვით რომ სად არის, რატო არ არის, ის რატო არ არის, ეს არის მე რაც მიყვარს. დავიწყებ იქიდან რომ ალბათ მე გეიმერობა დავიწყე, როდესაც Sony 1 იყო, უფრო ადრე დავიწყე დენდიდან, მაგრამ ნუ იდეაში გააზრებული გეიმერობა დავიწყე Sony 1-დან და იქიდან მოყოლებული ავიღებ ჩემ საყვარელ თამაშებს. სიძლიერის მიხედვით არ გავყვები, უბრალოდ 10 ჩამოვთვლი და რა ვიცი, თუ არ გითამაშიათ, ვეცდები აგიხსნათ რატო უნდა ითამაშოთ, რატო ღირს ამის თამაში. მას შესაძლებელი ანალიზი თავაზობთ 10 საუკეთესო თამაშს. ქასა. მეათე ადგილი იყოს, რასაც ეხავ სტრიმავ, ეს თამაში ძალიან მომეწონა. დაახლოებით სოულის თამაშებზე მე დიდად ვერ ვიჯდებოდი, Dark Souls-ები და რაღაცები ვითამაშე და ნერვები მომეშალა, იმიტომ რომ მაგდენი ნერვი მე ამყოფნის. მაგრამ ამ თამაშზე მე ნერვი მეყო, ეს არის წლის საუკეთესო თამაში Elden Ring-ი. ო როგორ მომწონს და როგორ მიყვარს. დავხურე, შვიდჯერ ხურება, მეორე წრეზე ვარ. მოკლედ, ვისაც გევასებათ Dark Souls-ის ტიპის თამაშები, შემთხვევით გამოგჭათ ეს თამაში, აუცილებლად უნდა ითამაშოთ. უზარმაზარი სამყარო, საოცარი ლორა, მხატვრების არნახული ნამუშევარი, ძალიან მრავალფეროვანი თამაში, რომელიც ნუ აი ჩაგიტრევთ და შეიძლება თვეობით ითამაშოთ. მე ალბათ რა მეორე თვე ვთამაშობ და კიდე ალბათ ერთი წელი ვითამაშებ, თორემ მე მიყვარს რაღაც 100%-ზე ყველაფრის დახურვა. ძალიან კარგი არსებობს ონლაინ რეჟიმი, შეგიძლიათ ერთმანეთს თავები გაუჩეჩქოთ, შეგიძლიათ სტორის გაყვეთა, რაღაც საიდ ქვესტები აკეთო, რომელიც ენრაოდენობითა, ან მეინ სტორის მიყვეთ და აღმოაჩინო რაღაცა საოცარი ისტორია. ულამაზესი, უმაგრესი კინოა, რაღაცა უდერსკესი კინო არის. ასე რომ მეათე ადგილი იყოს Elden Ring-ი. მეცხრე ადგილი, ეს არის ფრანჩიზა, რომელიც გინდა ის ნაწილი არჩიეთ, მე რამდენიმე თავი მიყვარს, მაგრამ დავასახელებ ზოგადად სახელს. ეს არის ასასინი, Assassin's Creed, ასასინის კრედო. ძალიან მიყვარს ეს თამაში, ჯერ კიდე პირველი რო გამოვიდა, იმ დროიდან ვთამაშობდი. ერთადერთი რომელიც არ მითამაში არის Valhalla. ვიღაცები აქებენ, ვიღაცები არაქებენ, მაგრამ მე ძალიან მომწონს, განსაკუთრებით მომწონს აი ორიჯინი მევასება ძალიან და ოდისეიაც არისო ცუდი. ასე რომ თუ იგივე გევასებათ რაღაც ისტორია გიყვართ, გინდათ გაიგოთ მითოლოგია, ისტორია, დიდი რუკები გიყვართ, ბევრი ქვესტები გიყვართ, საკაიფო გრაფიკა გიყვართ, კარგი გეიმპლეი გიყვართ, ასასინი არის მშვენიერი თამაში იმისათვის, რომ საკაიფოდ გაატარო დრო. მე მაგალითად ვთამაშობდი Sony-ზე ხოლმე, შეგიძლიათ ამაზეც ვთამაშობდით ზე, მაგრამ მე მაინც Sony-ს კაცი ვიყავი და მაგ დროსმა გადახურული ძირითადად ყველაფერი. ასე რომ მოდი იყოს დამსახურებული ლეგენდა თამაშია მაგის დედაცვეთერე. მეცხრე ადგილი იყოს Assassin's Creed, Screed, Shmreed. ყველასათვის საყვარელი პერსონაჟი, ეს არის Crash Bandicoot-ი. მელია, რომელიც დახტის ფუთებზე ჰურბა ესე იზახის და აკეთებს სალტოებს, მოძდევს რაღაც გიგანტური ბორცვები მოძდევენ და რაღაცები და ვაშლებს აგროვებს. უსაყვარლესი ანიმაცია ჰქონდა. ძალიან საყვარელი პერსონაჟი იყო. აი როგორც სიტყვაზე იმას ყავდა Sega-ს, ყავდა Sonic-ი, დაახლოებით იგივე კალიბრის, უფრო დიდი კალიბრის იყო Crash Bandicoot-ი, იყო პირველი სერია Sony-ზე, მეორე, მესამე, მეორე იყო რაღაცა გონკები იყო და შეჯიბრებები. მოკლედ, ნუ ლეგენდა თამაშია, რომელსაც უზარმაზარი ფანბაზა ყავს, მათ შორის ერთ-ერთი ვარ მე. ასე რომ მეშვიდე ადგილი კონდეს მელია კაცსა, კურამა კაცი შევარქვათ, ეხა უკვე ვიცი რაცა კურამა, მაშინ არ ვიცოდი, იმდენად პატარა ვიყო. ასე რომ Crash Bandicoot-ი დამსახურებული მეშვიდე ადგილი. შემდეგი ალბათ ერთ-ერთი ულამაზესი, უძლი ერესი, საოცრად ჩამთრევი თამაში, რომლის მეორე ნაწილიც ბევრად მაგარია ვამბობენ მე, მხოლოდ ტრეილერი მაგრამ ნახი და რაღაცა გეიმპლეი ვიღაცებს არ მითამაშია, Last of Us. პირველი დახურული მაქვს, შედევრია, ძალიან მაგარია, მომენტი საოცარია, ზომბის თემები ვისაც გევასებათ, აი ესეთი მისრება არის. თუ ვინმეს ნათამაშები გაქვთ პირველი და შემთხვევით გამოგჭათ რომ გამოვიდა მეორე, უბრალოდ სანამ ჩართავთ, სანამ ამ ტკბობას დაიწყებთ, ჩართეთ YouTube-ზე რამე gameplay და შეხედეთ ტყის სცენებს, მაგალითად რეები ხდება ხალხო. ვაიმე, ეხა გამოვიდა სერიალი, რომელსაც ვაგროვებ, ფოთაშორის Last of Us-ი, ამბობენ რა არის ცუდიო, მაგრამ ინსპირაცია იყო, რა თქმა უნდა, ეს ლეგენდა თამაში, რომელიც რაღაც gamer-ების და უზამაზარი
ფანბაზისათვის არის ერთ-ერთი საუკეთესო თამაში ჩემ ტოპშიც, რა თქმა უნდა, მოხდა, იყოს მეექვსე ადგილზე Last of Us. მეხუთე ადგილი გადავინაცვლოთ ისევ ძველი ლეგენდა თამაშები. მე მაგალითად ეს თამაში დავიწყე Sony 2-ზე. ეხა გამოვიდა Ragnarok, მაგრამ ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი თამაშია God of War, რომლის gameplay-ც იყო შოკის მომრელი, როცა გამოვიდა პირველი სერია, მერე მეორე, მესამე, მეოთხე უკვე ახალ Sony-ზე გამოვიდა და ხურე მეხუთე Ragnarok არ მითამაშია, gameplay-ი ნანახი მაგ თავიდან ბოლომდე, ერთი სული მაგ ვითამაშო, მაგრამ პირველი ოთხი მაგ გადახურული, ეს არის სპარტანელი მეომრის ისტორია, რომელიც ღმერთს მიყიდის სულს და მერე ეს ღმერთი უღალატებს და მოხდება საშინელებები და გადაწყვეტს რომ სამაგიერო გადაუხადოს. ეს არის პირველი სერიის ისტორია და ღმერთებზე ნადირობას იწყებს. ქვია ამას კრატოსი და თვითონ ხდება ბოლოს ომის ღმერთი, ხოლო რაც მერე მოხდება ნამდვილად გაგაოცეთ. შედევრალური არის gameplay, ალბათ ინსპირაცია იყო, ასევე მიყვარს ეს თამაში, მაგრამ საყვარელ თამაშებში ვერ გავყვანიყო ესეთ თამაში Devil May Cry. და აი პირველად მაშინ ვნახე ეგეთი gameplay და მეორე God of War-ში იყო და ვაუ, ну აი ძალიან მაგარი იყო. საოცარი cinematic-ებით, storyline-ი, ყველაფერი იყო ფანტასტიკური. ეხლა უკვე ძალიან ცნობილი თამაშია, ჩემ ბავშვობაში ეს იყო რაღაცა უუ, აი ესეთი. ასე რომ, დამსახურებული ადგილი ეკუთვნის ჩემს ტოპათეულში God of War, ომის ღმერთი. ქვესტები ძალიან მიყვარდა ხოლმე და თავის დროს აღმოაჩინე უძველესი თამაშია. მე მგონი მეორეცაა გამოსული მესამის, მაგრამ მე პირველის ეფექტი მახსოვს, რო ვითამაშე, მაშინ ეს გრაფიკის რაღაცა ძალიან დიდი ცვლილება იყო, დიდი ნახტომი იყო და ულამაზესი იყო. იყო სტიმპანკი და ამ თამაშს ერქვა საიბერია. ციმბირი ერთი სიტყვით რა. არის გოგოზე, რომელიც ჩადის ქალაქში და იწყებს გამოძიებას და ნუ ხალხო, ისეთი ლამაზი იყო. დღეს კიდე ერთხელ ვიძახი, რიმეიკი, რემასტერი არ ამდენად გააკეთეს, არ ვიცი, მაგრამ იმას თუ ვითამაშებ და დღევანდელი პრიზმიდან შეხედავთ ამ გრაფიკის და ამ შესაძლებლობებს, შეიძლება ვთქვათ, რომ რამ გააგიჟა ეს კაცო, მაგრამ როდესაც ეს გამოვიდა, ეს იყო გრაფიკული შედევრი, ძალიან კარგი მუსიკით, ძალიან კარგი მხატვრობით, ძალიან საინტერესო ქვესტით, ძალიან რთული ქვესტით, ასე რომ კლასიკა არის. თუ არ გითამაშიათ, მე გირჩევთ ითამაშოთ ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო საყვარელი თამაში საიბერია. მეოთხე ადგილი ლეგენდათა შორის ლეგენდა, უზარმაზარი ფრანჩიზა Resident Evil. ძალიან მიყვარს ეს თამაში. თითქმის ყველა მაქნა თამაშები, ეს ბოლო არ მაქვს, ხალი რო დაძდევს, ეგ არ მაქნა თამაშები, მაგრამ ჩემ საყვარელ ეპიზოდად მაინც გამოყოფ Resident Evil 2-ს, რომლის რემასტერიც გააკეთეს და ისიც დავხურე და ძალიან გამისწორდა. Ну, ყველა მისით ალბათ ეს ისტორია რა. Resident Evil არის ქალაქში, Umbrella კორპორაცია არის, კორპორაცია შექმნის ზომბებს და სხვადასხვა პერსონაჟები დარბიან და სილობენ თავი გადაერჩინონ და გამოიძიონ რა მოხდა, როგორ მოხდა და გაანადგურონ ეს ზომბები. სხვადასხვა ეპიზოდებში სხვადასხვა მთავარი გმირები არიან, ხანდახან ერთმანეთში ძიჩდებიან ხოლმე, მაგრამ მეორეში ბატონი ლეონი მე ძალიან მიყვარდა და ვთვლი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო, თუ ყველა საუკეთესო ნაწილი არ არის ამ უზარმაზარი ფრანჩიზის. ასე რომ აუცილებლად ითამაშა თუ გამოგჭა ჩემ თქვით კლასიკათა შორის კლასიკა, ლეგენდათა შორის ლეგენდა Resident Evil 2. მესამე ადგილი ალბათ ყველაზე მეტად რამაც შემაშინა თავის დროს თამაშებს შორის Sony 1 მახსოვს, შევიძინეთ თამაში სახელად Silent Hill. კაცმა არ იცოდა მაშინ რა იყო ეს, ეხა არის ეს სახელი შიშის ზარზვრის, მაგრამ მახსოვს ღამეს მაგაცები ვიჯექით ბნელ ოთახში და ვთამაშობდით Silent Hill 1. დღემდე დასტრესილები დავდივართ, გვეშინია რა ვიცი, ბევრი რაღაცის რაც ამ თამაში გეუბნებათ. საოცარი ისტორია, ეს არის ქალაქი Silent Hill, რაღაცა პატარა ქალაქი, რომელიც ნისლშია მოცული, აქ ხვდებიან შემთხვევით мама და შვილი და უკან ვეღარ გამოდია, იმიტომ რომ გზა ჩაიხერგება და აღმოჩნდება, რომ ეს ქალაქი არის დაწყევლილი და მოკლედ როგორ შეძლეს იმ ეპოქაში ესეთი სირთულის რაღაცა საშიში ემოციების გადმოცემა თამაში და მართლა ვერ ხვდები, იმიტომ რომ სერიოზულად დამსტრესა. შემდეგი ნაწილებიც არანაკლები იყო, მაგრამ აი პირველი ნაწილი, განსაკუთრებით რაღაცა სკოლის სცენები არის, მოკლედ, ნუ ნამდვილი შედევრი იყო და ვთვლი, რომ დღემდე ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო თამაში არის და კიდევ ახსენებ ერთს, აი ამ კალიბრის არის ერთ-ერთი ლეგენდა თამაში, ასე რომ ყველას გირჩევთ, რემასტერი შეიძლება იყოს, თუ არა და იშოვეთ Sony 1. Sony 2 აღმახსოვს რომელზე იყო, მე მგონი Sony 1-ზე იყო და აუცილებლად ითამაშეთ Silent Hill. აი, წინა თამაშის ნაირი,
ალბათ გამაწამა არ ქვია ამ თამაშს. თამაშებზე ხშირად ვიჭედებოდით ხოლმე ქვესტი, იმიტომ რომ ძველი ეპოქის თამაშებს ჰქონდა ეს ქვესტის დუხი რა, ანუ სირთულე და საფიქრალი და შეიძლება კვირაობით მაშინ არ იყო YouTube ჩარტზე ტუტორიალი ნახე არა, უნდა გეფიქრა ტვინი უნდა გეტეხა და იყო ესეთი თამაში რომელიც მე კიდე გამოვიდა სხვა ნაწილი, მაგრამ ეს ნაწილი აღარ მომეწონა. ერქვა Alone in the Dark. ეს იყო ამბავი კუნძულზე გამომძიებელი მოხდება, ორი დისკი იყო ხოლმე, მახსოვს ერთი ქალი პერსონაჟი იყო, მეორე კაცი პერსონაჟი, გამომძიებელი მოხდება ამ კუნძულზე და იძიებს რა ხდება და ხალხო საშინელებათა ჟანრია რე, ქვესტი არის. ალბათ ესე ტვინი არ დამისხავს არაფერზე, არც ერთ თამაშზე, არც ერთ ქვესტზე, არ მოკლედ ამ თამაშმა რაც მე მიქნა ეს იყო ნუ უზარმაზარი ადრენალინი თან გამი ვთამაშობდით ხოლმე და ვერ გეიმერები ეგრო შემოდეთ ჩაორნელებით ჩავშდებოდეთ და კანკალებით და ვიფსავდით, მაგრამ ძალიან ხსიამოვნებდა. თუ სადმე იშოვით ამ თამაშს აუცილებლად ითამაშეთ. ლეგენდათა შორის ლეგენდა, მეორე ადგილი Alone in the Dark და აი პირველი ადგილი. როგორ მიყვარს ეს თამაში, მახსოვს როგორ გამომაშტე რა ამბავმა პერსონაჟებმა, გადასვლებმა. ბევრი ნაწილი გამოვიდა, ეხლაც გამოდის ლეგენდა თამაშია, მაგრამ პირველი ნაწილი ჩემთვის იყო Sony Edge-ზე რაღაცა განსაკუთრებული ემოცია დატოვა. ეს არის Metal Gear Solid-ი. Snake-ი არის ესეთი პერსონაჟი, სპეცაგენტი, რომელიც ჩადის და იძიებს რაღაცა უზარმაზარი რობოტების ისტორიას, რაღაცა ხდება იქ, კორპორაცია იგონებს რობოტებს, რომელიც ტერორისტულად აქტებისთვის უნდა მოკლეთ. შედევრი. აი მახსოვს ის ემოცია, როგორ ყვიროდით, იმიტომ რომ ის გეიმპლეი რაც მაშინ იყო მაგ თამაში იყო ძალიან ახალი, ძალიან სენსაციური და აურმო კაროჩი და ვერ აღიხცეთ. სადმე თუ ნახავთ, იჩალიჩეთ და ითამაშეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან გაგისწორდებათ. ეს იყო პირველი ადგილი, Metal Gear Solid-ი. იმედია მოგეწონათ. კიდე უამრავი თამაშია, რომელიც ალბათ ღირს რომ ახსენო, მაგრამ 10 რომელიც ახლა ვიფიქრე და ყველაზე ისეთი გავლენა მოახდინა ჩემ ცხოვრებაში თამაშებმა, რაღაცა ვაუ გამაკეთებინა იყო ეს 10 თამაში. ერთი სიტყვით, ეს იყო დღევანდელი ანალიზი. მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. მე გპირდებით, რომ ახლა უკვე კიდე გავაკეთებ ათეულებს, მოგაყრით. თქვენ თავარია, თუ მოგეწონებათ, რამე თუ გამომჩა, მიაწერეთ კომენტარებში, ბავშვის დილი გესმით ხო? იმით აუჩქარეთ ლაპარაკს ხო და ესე იგი, ჩაყარეთ რამე კომენტარებში, ლაიქს გადაარტყით და რაც თავარია, არხი გამოწერილი თუ არა გაქვთ, გამოიწერეთ. შემოუკრებ, ეს იყო ანალიზი. მე კიდე ტრადიციულად საერთოდ ყველას გაკოცეთ კისერში.